სქესობრივი გამრავლება. მრავალუჯრედიანი მცენარეებისა და ცხოველების უმრავლესობა სქესობრივად მრავლდება. სქესობრივ გამრავლებაში ორი მშობლიური ინდივიდი მონაწილეობს: მამრობითი და მდედრობითი. თითოეულ მათგან სასქესო ორგანოებში წარმოექმნება სასქესო უჯრედები გამეტები. Gametები ჰაპლოიდური ქრომოსომული კომპლექტის მქონე სასქესო უჯრედებია. Gametები ორი ტიპისაა: მდედრობითი და მამრობითი. ქალის ორგანიზმში წარმოიქმნება კვერცხუჯრედები. ხოლო მამაკაცის ორგანიზმში სპერმატოზოიდები. მრავალუჯრედიან ცხოველებში გამეტები სასქესო ჯირკვლებში წარმოიქმნება. კვერცხუჯრედები საკვერცხეებში, ხოლო სპერმატოზოიდები სათესლეებში. მდედრობითი და მამრობითი გამეტები შეერწყმის ერთმანეთს და წარმოიქმნება ზიგოტა. ანუ განაყოფიერებული კვერცხუჯრედი, რომელიც დასაწყისს აძლევს ახალი ორგანიზმის განვითარებას. სქესობრივ გამრავლებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. მისი უპირატესობა უსქესო გამრავლებასთან შედარებით იმაში მდგომარეობს, რომ ის ორივე მშობლიური ინდივიდის მემკვიდრული ნიშანთვისებების კომბინირების შესაძლებლობას იძლევა. ამიტომ შთამომავლობა შეიძლება უფრო სიცოცხლის უნარიანი იყოს, ვიდრე რომელიმე მშობლიური ინდივიდი. ცხოველთა უმრავლესობა მხოლოდ სქესობრივი გზით მრავლდება. სახეობებს, რომლებშიც დამოუკიდებლად არსებობენ მდედრობითი და მამრობითი ინდივიდები, ცალსქესიანი ეწოდება. ზოგიერთი სახეობის ერთსა და იმავე ინდივიდში ყალიბდება მდედრობითი და მამრობითი გამეტები. ასეთ ორგანიზმს ჰერმაფროდიტს უწოდებენ. ჰერმაფროდიტია ყველა ბრტყელი ჭია, ზოგიერთი რგოლოვანი ჭია და მოლუსკი, ზოგიერთი თევზი და ხვლიკი. სხვადასხვა სახეობის ხერხემლიან და უხერხემლო ცხოველებს სქესობრივი უჯრედები ზომისა და ფორმის მიხედვით განსხვავებული აქვთ. კვერცხუჯრედი სფერული ან ოვალური ფორმისაა. კვერცხუჯრედი ზომით ჭარბობს სპერმატოზოიდებს. ზოგიერთი გამონაკლისის გარდა კვერცხუჯრედი დაფარულია გარსებით. მასში გროვდება ჩანასახისათვის საჭირო მასალა ყვითრი. კვერცხუჯრედის ზომა სხვადასხვა სახეობის ცხოველში ვარირებს ყვითრის რაოდენობის მიხედვით. კვერცხის მდებელ ცხოველებში კვერცხუჯრედი გაცილებით დიდი ზომისაა, ვიდრე ცოცხლადმშობ ცხოველებში. თევზების, რეპტილიების და ფრინველების კვერცხუჯრედი დიდია და ბევრ ყვითრს შეიცავს. ყველაზე დიდი ზომის კვერცხუჯრედი აქვთ ფრინველებს. განვიხილოთ კვერცხის აგებულება ქათმის კვერცხის აგებულების მაგალითზე. კვერცხი მოთავსებულია კიროვანი ნივთიერებისაგან შემდგარ მაგარ ნაჭუჭში. თვით ნაჭუჭი შეუარაღებელი თვალისათვის უჩინარი მრავალი ნასურეტია. ამ ნასურეტების საშუალებით შედის შიგ ჰაერი, რომლითაც სუნთქავს ჩანასახი. ნაჭუჭის შიგნით მოთავსებულია თეთრი ფერის ცილა და სფეროსებრი კვერცხის გული,
რომელიც შედგება ყვითელი ფერის ნივთიერება ყვითრისაგან. Quartz ბლაგუ ბოლოს ცილა ვერ ავსებს. Აქ ერთგვარი სიცარიელია, სადაც ჰაერის მარაგი მოთავსებულია. Ამ ნაწილს საჰაერო საკანი ეწოდება. Თუ კვერცხს გავტეხთ და შიგ თავს ფინჯანზე დავასხავთ, შევამჩნევთ კვერცხის არა მარტო უკვე ჩამოთვლილ ძირითად ნაწილებს, არამედ ნახევრად თხიერ ცილაში მყოფ თეთრი ფერის შედარებით მკვრივ ზონრისებ წარმონაქმნებს, ეგრეთ წოდებულ ხალაზებს. ხალაზები კვერცხის ყვითრს ამაგრებენ ცილის შუაგულში. Ადვილი შესამჩნევია ეგრეთ წოდებული ჩანასახის დისკოც. რომელიც პატარა მრგვალი ფორმის და თეთრი ფერის ლაქის მსგავსად ტივტივებს ყვითრზე. ჩანასახის დისკო ჩანასახის განვითარების დასაწყის წარმოადგენს, ამიტომ დადებულ კვერცხს კვერცხუჯრედს უკვე ვერ ვუწოდებთ. პლაცენტიანი ძუძუმწოვრების კვერცხუჯრედი მცირე ზომისაა. მამრობითი სასქესო უჯრედების სპერმატოზოიდები კვერცხუჯრედისაგან განსხვავდებიან მნიშვნელოვნად მცირე ზომით და მოძრაობის უნარით. განვიხილოთ სპერმატოზოიდის აგებულება. მას აქვს გრძელი ძაფის ფორმა, რომელშიც განასხვავებენ თავს, ყელს და კუდს. თავში მოთავსებულია ბირთვი, რომელიც DNA-ს შეიცავს. ასევე შეიცავს ჰიდროლიზურ ფერმენტებს. მისი მეშვეობით სპერმატოზოიდი იჭრება კვერცხუჯრედში და ანაყოფიერებს მას. ყელში მოთავსებულია ორი ცენტრიოლი. კუდის დახმარებით სპერმატოზოიდი მოძრაობს. ცხოველებს სპერმატოზოიდები და კვერცხუჯრედები უვითარდებათ სასქესო ჯირკვლებში, სათესლეებსა და საკვერცხეებში. სასქესო ჯირკვლებში განასხვავებენ სამ სხვადასხვა უბანს ანუ ზონას. გამრავლების ზონა, ზრდის ზონა, და სასქესო უჯრედების მომწიფების ზონა. გამრავლების ზონა მდებარეობს სასქესო ჯირკვლის დასაწყისში. ამ ზონაში იმყოფებიან პირველადი სასქესო უჯრედები, რომლებიც მიტოზის გზით მრავლდებიან და რიცხობრივად მატულობს. ამ ზონაში იმყოფება პირველადი სასქესო უჯრედები, რომლებიც მიტოზის გზით მრავლდება და რიცხობრივად მატულობს. შემდეგ პირველადი სასქესო უჯრედები გადადიან ზრდის ზონაში, სადაც აღარ იყოფიან, არამედ იწყებენ ზრდას და აღწევენ იმ ზომას, რომელიც დამახასიათებელია თითოეული სახეობის უჯრედებისათვის. მას შემდეგ, რაც ზრდის პროცესი დამთავრდა, სასქესო უჯრედები გადადიან მომწიფების ზონაში და კვერცხუჯრედად და სპერმატოზოიდად გარდაიქმნებიან. მომწიფების ზონაში წარმოქმნილი
ოთხივე უჯრედი სათესლეში ერთნაირია. Და ყველა ისინი მომწფებულ სპერმატოზოიდებად გარდაიქმნებიან. საკვერცხის მომწფების ზონაშიც გაყოფის შემდეგ ასევე 4 უჯრედი წარმოიქმნება. Მაგრამ ზომის მიხედვით ისინი ერთნაირნი არ არიან. ერთი უჯრედი დიდია, ხოლო სამი კი პატარაა. დიდი უჯრედი მომწფებულ კვერცხუჯრედად გარდაიქმნება. ხოლო პატარა სამი უჯრედი, რომლებსაც მიმართულებითი სხეულა კი ეწოდება, იღუპება.